ადამიანი. ადამიანში გაცივდა გული, გაცივდა მზედა, გაცივდა დედა. ადამიანმა ვერ მიერთგულა და ჩემს სენაკში შემოსვლას ბედავს. ადამიანი ღვთის ხატის მსგავსი დროის წისქვილში სიცოცხლეს ლეწავს. მთელი ცხოვრება ათობს და აწვიმს და წარსულს ძველი თიხისგან ძერწავს. ადამიანი ტყუილს და ყვირილს კბილში გაჩრილი კევივით ღეჭავს და ტელეფონის გადამწვარ ყურმილს ცოტაც და ალბათ ბოლომდე შეჭავს. ადამიანში გაცივდა ფილტვი, გაცივდა ღვიძლი და მუნჯდა ენა. ადამიანი ზეცისკენ ილტვის და მიტომ უწევს მიწაზე ღრენა. ადამიანმა დაკარგა თმენა, დაკარგა შვილი, დაკარგა ცოლი. ადამიანში სადღაა ღმერთი, როდესაც ღმერთთან ყველანი სცოდავს. ადამიანი ამაყი ხარბი, დღეს უსირცხვილოდ ყველაფერს ბედავს. ვეღარ დავადგი უღელი, ხარებს ვერ ავქშიე მთებისკენ ქედანს. ადამიანმა დაკარგა სული, დაკარგა ძმა და ის ნათესავი. ვერ შევაჩერებ დამშეულ სურვილს, სიკეთის მარცვალს კვლავ გულში ვთესავ. ადამიანი ჰგავს იმ ამინდებს, რომელთაც არ სურთ გამოდარება. იცი ბუნებაც აღარ დაინდობს და უმოწყალოდ მოედავება. ადამიანი დაეცა სულით და ეხეტება ტყუილით მთვრალი, იპოვის სადმე სიმართლეს სრულად, რომ გაუსწოროს თვით ღმერთსაც თვალი. და ხალხი ზოგჯერ წააგავს ნახირს და იმ ნახირთა რჩება და წვება. ბავშვის პერანგის ვიზო გავნახევს, კარადაში რომ შემომრჩა წლებად. ახლა შევყურებ უამინდობას, ვით ჩემს ბავშვობას ერთ დროს ნაცელქარს. კარდაკარ ვეძებ თავისუფლებას, როგორც გაგდებულ ქარში ნაცემ ქალს. ადამიანმა დაკარგა გრძნობა, დაკარგა ფორმა, სახე და თვალი. კარგად ისწავლა ზურგიდან ძრომა და არავისი არ შერჩა ვალი. ადამიანში გაცივდა გული, გაცივდა მზე და თვით ღვთის განგებაც. ღმერთო, ასეთი რა ჰქონდათ ბრალი ადამიანებს, რომ იქცნენ მგლებად. ადამიანი ყოველი ცრუა, შავმა ღრუბელმა გადაიარა, იქნება არც კი ეწერა მოსვლა მაინც მოვიდა ადამიანი.